ნარკომანი. ნარკომანი, ნარკომანი. კაი, ჩართულო. გაქვს უკვე? მაქვს, მაქვს. ბაშასე გისვით, აბა წავიდა ნარკომანებზე. მოკლედ, ერთ-ერთ ცენტრალურ ქუჩაზე ორი ჟარგონს გამოვიყენებ, გაპრიატნებული ნარკომანი მიბოდიალობს. კი ბატონო. და დაინახავენ რომ გზად მოდის მამაო, რა? ანაფორით, შავი ანაფორით, მთელი ეკიპირებით მოდის და გაჩერდებიან ესე რა. ერთმანეთს გადახედავენ, წკავ გავარდებიან ესე პადრუკს გავუყრიან მამაოს და გაიტანენ რა. მამაო უყურებს, მიაქვთ რა, ანუ ეს მამაო უყურებს. მიდიან, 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 სადღაც სადარბაზოში შევარდებიან ეს მამაო ხმას არიღებს. ავლე 9 სართულს აირბენენ, ესე აირბენენ, სახურავზე კიდეზე მივლენ ეს ერთმანეთს გახედავენ და გადააგდებენ რა. ეს მამაო. წავა იმ ქვეყნად რა და ესე იყურებიან. ეს გახედავს ერთმანეთს და ბეთმენი არა ძალიან დაუნდობელი. აბა